და დამიწერეთ ესეთი ვიდეოები თუ არ მოგწონთ. აღარ გადავიღებ. და საერთოდ წავალ YouTube-დან. ეს ჩემი მოტივაციაა ზოგადად ესეთი ვიდეოების ჩაწერა ნელ-ნელა, რომ ისეთი უაზრო ვიდეოები გამომდის შეიძლება ან არ შეიძლება ან არა, მაგრამ მე ხომ ვცდილობ. თქვენ ხომ ხედავთ, რომ მე ვცდილობ, რომ არ დავდო 5 თვეში ერთხელ და დავდო კვირაში ერთი დღე ან კვირა ნახევარში ერთი ვიდეო. ამიტომ გთხოვთ თლად ნუ იტყვით, რომ არ შემიძლია ვიდეოების გადაღება. კაი, ხუმრობა ცალკე იყოს, მაგრამ ძალიან დიდი თხოვნაა, რომ არხი გამოიწეროთ და კომენტარებში თუნდაც გული დამიწეროთ, რომ აქ ხართ. სხვა რაიმე როგორი რანაირი ვიდეო მოგწონთ დამიწერეთ. ძალიან დიდი თხოვნაა, რომ მეტი მოტივაცია მქონდეს და მეტი ვიდეო გადავიღო თქვენთვის. ეხლა ცოტა ხანში წავალ სამუშაოზე. შემდეგ მოვალ 4 საათში მოვალ, იმიტომ რომ შაბათის გარდა მუშაობ 4 საათით შუა დღეს და მე.